დავიწყოთ იმით, რომ საინტერესო ვის სურდა ამგვარი ტიპის ურთიერთობა ეკლესიასთან. გასაგებია, რომ მთელ ამ წინა საარჩევნო პერიოდში ძალიან ბევრ ამას წყვეტენ პოლიტექნოლოგები, მრჩევლები, რომლებსაც ასე ვთქვათ, ყველა პარტია გარკვეულ წელს ქირაობს, მათ შორის ქართული ოცნებაც, ექსპერტები. Და კონკრეტულად ვის დაებადა თავში ეს იდეა, ჩვენ არ ვიცით. იყო ეს უშუალოდ ივანიშვილის, ბატონ ივანიშვილის ან ბატონ კობახიძის იდეა თუ არა, არ ვიცით. მაგრამ ფაქტი, რომ გათვლა იყო მცდარი ამას დაკავშირებით. თვითონ ეს ასე ვთქვათ, ამ პიარის ამ ნაწილში, როდესაც მათ წინ წამოწიეს სახელმწიფო რელიგიის საკითხი, ეს უკვე ძალიან სერიოზული საკითხია და ამაზე ბევრი უნდა ეფიქრათ და გარკვეული ტიპის სატესტო მოლაპარაკებები გაემართათ. ჩემთვის ეს არანაირი კონსენსუსი, არანაირი კონსენსუსი არ შემდგარა, უბრალოდ ამ წინადადების შემდეგ, როდესაც საჩვენებლად საზოგადოებისთვის. დიახ, ეხლა ეგეთი რაღაცა, ეს რაღაცას აქვს ადგილი ჩემი აზრით. მათ წინა საარჩევნო ტრიუკად სცადეს ეკლესიისთვის კიდევ დამატებითად რაღაცის მიცემა, არა ნივთიერი სახის, მაგალითად არა დამატებით თანხები ან მიწები ან შენობები, არამედ უბრალოდ სტატუსი. ეს სტატუსი საქართველოს ეკლესიას ფაქტოლოგიურად აქვს. მისი როლი კონსტიტუციაში არის გარანტირებული, აღიარებულია და იქ რა უნდა ჩაემატოს, მე ვერც წარმომიდგენია. ხო, ეს ეგეც საინტერესო, ფორმალს აუდიტორიას უფრო მეტი რომ უთხრათ, რა აკლია ამ ჩანაწერს, რა შეიძლება ვიტყოდოთ ჩვენ ახალგაზრდებს. წინა წლებში საერთოდ იყო კამათი იმას დაკავშირებით, რომ ეს მუხლი ამოეღოთ, რა საქართველოს ოფიციალურად არის სეკულარული სახელმწიფო და ის არატარებს არანაირი რელიგიური ნიშნის მქონე სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ნიშნებს, რეგალიებს და შესაბამისად ეს მუხლი ანტიკონსტიტუციურადაც განიხილებოდა გარკვეული ექსპერტების მიერ. თუმცა ყველანაირად, ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი რაღაცნაირად ესე დარჩა. ამ მუხლის მიხედვით აღიარებულია საქართველოს ეკლესიის ისტორიული როლი საქართველოს როგორც სახელმწიფოს ჩამოყალიბებაში, მის ასე ვთქვათ კულტურულ ერთობად ფორმირებაში. ეს ფაქტია. ეს მუხლი ჩვენ რომ ამოვიღოთ, მაგალითად იგივე პრეტენზია ვერ იქნება სხვა დენომინაციას, ეხლა არც ეს არ დავასახელებ, მაგრამ სხვა დენომინაციას ეს ამ როლზე პრეტენზია ისტორიულად სამწუხაროდ ვერ ექნება. ხო? ამიტომ იქ ჩასამატებელი ამ გადმოსახედიდან არაფერი არ არის. ამის მიღმა არსებობს კონკორდატე, რომელიც ესე იგი ყველაფერი გაწერილია პუნქტუალურად. ამ პუნქტების ნაწილის არ აღსრულებით იყო საპატრიარქო უკმაყოფილო და ხშირად გამოხატავდა ამას, თუმცა ესეც რაღაცნაირად მოგვარდა. ამის მიღმა ეკლესიას გააჩნია ასე ვთქვათ სერიული ურთიერთობის კულტურა სახელმწიფოსთან, თუ მას რაღაც სჭირდება დამატებითი მატერიალური თუ სხვა ტიპის ასე ვთქვათ სერვისი იურიდიული, მიმართავს სახელმწიფოს და შემდეგ ელოდება ვარს ან თანხმობას. მაგრამ ეს შეთავაზება, რომელიც არ იყო არანაირად არ დაკონკრეტებული და არანაირად გაშლილი არ იყო, აღმოჩნდა ცუდი შეთავაზება. ამაზე ეკლესიამ თქვა საჯაროდ უარი და ძალიან უხერხული სიტუაცია შეიქმნა ეხლა, რადგან უარი კონკრეტულ პოლიტიკურ ძალას სახელმწიფოს სათავეში მდგომს, თუნდაც ეკლესიის მხრიდან უბრალო მოქალაქეებისთვის არის საკმაო მიზეზი დაფიქრდნენ ის რომ ეს წინა საარჩევნო შეთავაზება, ის რომ ეს წინა საარჩევნო შეთავაზება იყო ამაზე ღირსაუბრობდნენ სასურველი და ამაზე ისაუბრავ მე უფრო ნიკოლოზმა ახალქალაქის კუმურდოსა და კარის მიტროპოლიტმა პირდაპირ თქვა რომ ეს იყო წინა საარჩევნო შეთავაზება ხელისუფლების მხრიდან მათი მიმართულებით, თუმცა უკვე ჩვენ ვნახეთ იმავე მეუფე ნიკოლოზის მიერ შეცვლილი პოზიცია დადებით კონტექსში საუბრობს და მათ შორის მოიწონა ვიძინა ივანიშვილის გუშინელი გამოსვლა ამ კონტექსში. ეს რა ტიპის თქვათ მანევრი შესაძლოა იყოს ამ შემთხვევაში? აი მოლაპარაკების პროცესში თქვენ უშვებდით თუ არა იმას, რომ რაღაცნაირად ხელისუფლების მხრიდან შესაძლოა ადგილი ქონოდა მუქარას, შანტაჟს და ასე შემდეგ? მე გეტყვით ახლა ჩემს საქმეს, თუ მართლაც ეს გულწრფელად შევყვებით ამ საკითხს. მე უფრო ნიკოლოზის განცხადება მე ძალიან მომეწონა და მიდამას საჯაროდ გადაუხადო მადლობა კონკრეტულად აი მამაცი ნაბიჯისთვის. მან კონკრეტულად, ძალიან კონკრეტულად დაარქვა ყველაფერს თავისი სახელი და რა თქმა უნდა ამის შემდეგ შეიქმნა დიდი უხერხულობა. შემდეგ ეხლა ის დააშანტაჟეს თუ პირიქით უთხრეს რომ აი თუ რაღაცა შეცვლი შეარბილებს შენ პოზიციას, რაღაც ალბათ იქნება კიდე, იყო ეს დაშინება თუ მოსყიდვა, ამას ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია რომ ერთ-ერთს აქედან ჰქონდა ადგილი, ან ერთს ან მეორეს.
ეხა მე რომ არ დაგიმალოთ, მე პირადად მხოლოდ ის ჩამჩა ჩემს გონებაში მისი შეფასება და მაგის შემდეგ რა ილაპარაკა და რა გადააფასა, ჯერ არც მომისმენია და რომს მომესმინა ჩემთვის და ნებისმიერი სხვა მოაზროვნე მოქალაქისთვის გასაგებია რომ ეს უბრალოდ თხოვეს რომ შეერბილებინა, მაგრამ ეს პირველად შეფასება რაც მან გააკეთა, ეს ისე ამას ყველა ხვდება ეხლა ბოლოს გასაგებია პიარის და პოლიტექნოლოგიაც, მაგრამ აზროვნებაც ხომ არსებობს ამ აი თავად წმინდა სინოდში როგორია თქვენი ინფორმაციით შეფასებით განწყობები ამ მიმართულებით? ნაწილმა ღიად გამოხატა პოზიცია, ნაწილის პოზიცია ჯერჯერობით უცნობია, თუმცა ვინც კი გამოხატა პოზიცია, მათი ეს შეფასება იყო კაფიო და ეს შეფასებები ინტერპრეტაციის შესაძლებლობას არ იძლეოდა. ესე იგი, უნდა დავიწყოთ იმით, რომ საქართველოს ეკლესიას გააჩნია სახელმწიფოსთან ურთიერთობის ისტორიული გამოცდილება და ისტორიული მეხსიერება. მიუხედავად იმისა, რომ ქართული კულტურა იყო, ასე ვთქვათ, ფიქსირებული ძალიან ქრისტიანობასთან მიმართებაში და მართლმადიდებელი ეკლესია მართლაც სარგებლობდა დიდი ისტორიული როლით, ეკლესია ყოველთვის უფრთხილდებოდა საკუთარ სუვერენიტეტს. ეხლა ისტორიული მაგალითებით არ გადაღლით, მაგრამ იყო შემთხვევები, როდესაც მონარქი ფიქრობდა სულ სხვაგვარად, საერთაშორისო პოლიტიკის სფეროში თუნდაც და პატრიარქი და სინოდის სხვაგვარად. ესე იყო მაგალითად გიორგი პირველის დროს, როდესაც ის ბიზანტიელებს ეომებოდა, მელქისედეკ კათოლიკოსი თვლიდა, რომ ეს ომი არ იყო მართებული და მათთან სამშვიდობო ასე ვთქვათ მოლაპარაკებები სჯობდა. იყო ბევრი, ძალიან ბევრი თამარ მეფის დროს, ვთქვათ კათოლიკოს პატრიარქმა მაშინდელმა ბესარიონმა სადა რაღაც ის არ მოხდა, გადადგა და ასე შემდეგ. ეს ისტორიული მეხსიერება არსებობს. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი სინოდი ემხრობა და ემხრობოდა სახელმწიფოსთან ჯერ ურთიერთობას, მათთვის სახელმწიფო რელიგიის სტატუსი არის სრულიად მიუღებელი. ეს თვითონ პატრიარქისგან მე უშუალოდ ბევრჯერ მომისმენია ამ სწავლის პერიოდში, როდესაც სწავლობდი სასულიერო სემინარის აკადემიაში, შემდეგ ქადაგებებში ხშირად აღუნიშნავს და სწორედ ამ იდეის გარშემო არის ერთსულოვნება სინოდის უხუცეს წევრთა შორის. ამის მიღმა არსებობს რუსული ტრადიცია, რუსული პრაქტიკა, ეს შეიძლება კიდევ გაფრომდა პეტრე პირველის დროს, სადაც ეკლესია თავის თავს აღიქვამს სახელმწიფო სახურად. არის ძალიან კარგი წიგნი რიჩარდ ფაიპსის რუსეთის კულტურასთან დაკავშირებით, სადაც ეგრეც არის ეს ქვესათაური და სათაურებული ეკლესია როგორც სახელმწიფოს მსახური და იქ არის ეს პროცესი ძალიან კარგად აღწერილი. სავარაუდოდ მეუფე შიო და მისი ჯგუფი, რომელიც დღეს ტექნიკურად მართავენ საპატრიარქოს, რადგან პატრიარქი უძლიერებაშია, ყველას მოგვეხსენება, სავარაუდოდ ისინი ემხრობიან ამ სახელმწიფოებრივი სტატუსის აღებას ან ამ ტიპის გაფორმებას, რადგან ეს ამ კულტურიდან ამოზნილი ჯგუფი, ამ რუსული ტრადიციის მიმდევრები არიან. აი ბატონ მირა, მეუფე ნიკოლოზე საუბრობდით და გამახსენდა ახლა მისი განცხადება, როდესაც ის ამბობდა, რომ აი შეუძლია ოპოზიციასაც შემოგთავაზოთ კონკრეტული რამ, ჩვენ განვიხილავთ და გვექნება ამაზე დისკუსია. ეს საერთოდ რა ტიპის კომუნიკაცია, რომ თუკი თქვენ დაგჭირდებათ ჩვენ რაღაცაში დაგეხმარებით? ეს რა ტიპის კომუნიკაცია საერთოდ და უნდა იყოს თუ არა მსგავსი ტიპის, თქვათ, ეს კომუნიკაცია საჯარო თქვენი? საერთოდ უნდა იყოს თუ არა? საერთოდ არ არის მორალური წინასაარჩევნოდ ეკლესიასთან თითილი ბაზობა და რაღაცნაირად ვაჭრობა და მოლაპარაკება სწორედ წინასაარჩევნოდ. თუმცა ეკლესია არის სოციალური ინსტიტუტიც ასევე, საკრალურის მიღმა, ის აწარმოდგენს, ანუ ის საჯაროდ გამოხატავს ძალიან ბევრი მოქალაქის აზრს და პოზიციას ბევრ საკითხთან მიმართებაში და პოლიტიკური პარტიების მხრიდან კონსულტაცია ეკლესიასთან ევროპაში სრულად მიღებული პრაქტიკაა, მაგრამ ამას ისინი არასოდეს არ აკეთებენ წინასაარჩევნოდ. პირიქით, წინასაარჩევნოდ ეკლესია ყოველთვის ცდილობს სხვაგან, სხვა ქვეყნებში დარჩეს ნეიტრალური, ადამიანებს დაუტოვოს სივრცე და საშიშლება, გააკეთონ საკუთარი პირადი არჩევანი ნეიტრალური პოზიციებიდან გამომდინარე. ეხლა რაც თქვა მეუფე ნიკოლოზმა, ეს არის ერთი, ეს ცდილობიანი რაღაც მომენტი. მეორე არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მეუფე შიო მუჯირის ჯგუფი ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობს საქართველოს ქართულ ოცნებასთან და ფარობასთან, იმ გვარ საკითხზე, რაც ეხება ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობას, საჭიროა სინოდის ყველა წევრის თანხმობა. ანუ კოლექტიური მართველობითი ორგანოს ერთსრული ერთსულოვნება. და ამას უკვე მეუფე შიო ერთპიროვნულად ვერ გადაწყვეტს, ვერც მამა ანდრია ჯაღმაიძე და ეს პატარა ჯგუფი ამ ხელა საკითხს ვერ გადაწყვეტა. ეს თავიდან უნდა ცოდნოდა იმ პოლიტექნოლოგს თუ მრჩევლს თუ მესვეურს ქართული უცნობიდან, ვინც ეს ცადა. ну фактია რომ ეს რაღაცნაირად კრახი განიცადა საერთოდ. ანუ თელი 50-მდე მაღალი იერარქის თანხმობა უნდა არსებობდეს. ეს შეიძლება იყოს ერთწლიანი მოლაპარაკების, ასე ვთქვათ,
პროცესი, ან მეტიხნის და იქ არსებული ძველი იერარქები, მათი პოზიციებიც საჯაროდაც არის ცნობილი და გამოუხატიათ კიდეც რომ არ ემთხრობიან სახელმწიფო რელიგიას. ახლა ეკლესიამ ამასობაში გამოიმუშავა სხვა კონფესიებთან ურთიერთობის კულტურა, სხვა თქვენს გაშვებულ, თქვენს მიერ გაშვებულ კადრებში კი უდაური თემის წარმომადგენელი მუსლიმთა მუფთი და კიდევ სხვა ერთად არიან ხომ მომა ჯაღმაიძესთან ერთად. ანუ ეს რაღაცაც არ ამის დაკრეორც არ უნდა ეკლესიას, მათაც რაღაც ცივილური ფორმები ამასობაში გამოძებნენ, შეეჩვივნენ. ეს იქნება უკან გადადგმული ნაბიჯი და რატომ, რისთვის? აი რას კარგავს ეკლესია თუ არ აქვს მას სახელმწიფო სტატუსი?